მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Sniper Elite 4-ის გასვლას და ეს არის რიგით მესამე ნაწილი ჩვენი გასვლის და მოდით შეუდგეთ მეგობრებო დღევანდელ მისიას. ნახოთ. რა უნდა ვქნათ ახლა? კიოროს სოფია ძმა კიარა და და ტიფის საწინააღმდეგო ვაქცინა უნდა ვიპოვოთ. იმენ აზარიერა სად ვიპოვოთ ეხა ეს ტიფის საწინააღმდეგო ვაქცინები? აიცა ოპა აი აქ აზარიერა დავიწყოთ მოკლედ მეგობრებო მისია და ვიპოვოთ ვაქცინა. აბაცა ოუ ოკ ოკ რა ხდება ბიჭომ? მოკლედ მეგობრებო აქ გველოდება ჩვენ ტანჯვა წამება, გული მიგზნობს. ასე რომ საინტერესო იქნება. ოჩი რასწორო ეს ნახე ბიჭო, რესათვალიერებს შედამ. ნახე რესათვალიერებს ეს არა ადამიანი ბიჭო. Так. Маყუჩ, маყუჩ შემოვევლი, ამას აქ маყუჩი. ხა დაუშვებ მეგობრებო. დაუ. სამიანი ჩაფხუტი. ოკომ. შეხედე, ბიჭო, ტიპი. უკუ დავია, ბიჭო. ოტროკე, ბიჭო. Так, მოკლედ მეგობრებო, დავაი სახლიდან დავიწყოთ. რაღაც ვერა, ვერა, ვერა. რატო შეინახა ამ ადგილ მასზე ხარჩი? ნახე სად შეინახა ბიჭო? ნოზდა ნაზარია რა. ნუ ახლა და ახლა უნდა მისულიყავი და ახლა და უფრო მოკლავ რა. ყველაზე ხარ. შორი იყო ცოტა შორი და. ნუ სიო, კარგი, ესენი მოვკალით, სიო, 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 ჩაწყნარა, ჩაწყნარა სიტუაცია. არაფერი სანერვიო ვარ არის, მაინც ბინოკლი დავაძროთ ახლა ჩვენი. ბინოკლუსი, აჰა, ეს ერთი არასწორი აქ დგას. დაა მე ე პეტოხი აკ შეო მე არ უნდა რიგა აი ყოველი ვიღაც იქნება შანსი არა რო არ იყოს ну короче ვიქტორია მარცხნე აზარი არა ეგეც იცოდა და ჯერჯერობით კარგად მივდივართ სწორედ მივდივართ, ეს თავარია. ახე რამდენი ხარ თქვენიდან? კაუჩი მაყუჩი თუ დაუშვათ რა. ვიკაცია. ჰო! იმენა. თან ძალიან დიდი მისიებია, მეგობრებო, ძალიან დიდი მისიებია ამ თამაში. შეამჩნიეთ ალბათ თქვენც. მე. მოყვიდეს ბიჭო. ოპ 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 გეჩვენება ძმა, გეჩვენება, არავინ არ დგას აქ, გეჩვენება. მელა. Так, ხომაკ, ხომაკ. ხორ წაუსტინოთ ე. მუშტენ ბიჭო, ფულობაიც. მოდი, მოდი. მოდი და გაჭერინო უნდა, მოდი. მოდის. იმენა მოდის. დამაჭერინეო. აა, ეუნებია. გაფუჭებული კაცი. ბიჭო, ბიჭო, დამინახა. აუ, შენი რა უხეში ხარ, შენ? ნუ კაროჩი, რა მკიდია რა, დაუშვათ მეგობრებო, რა სტელსი არ გამოგვდის რა კაროჩი. გინდა არ გინდა, უდა დაუშვა რა. ისეთი პონტია რა. ძმებს შემოვევლე. ისეთი პონტია, არა ბიჭო. აუ, ეს რა ფარჩაკი სნაიპერული მაგდა. უპარჩაკესი, ნახე, შეხედე, ტიპს არ კლავს. არ კლავს, აა, ეხა მოკლა. აჰა, სადღაც თირკმელში გაარტყა ტიპმა. ზარია რა. ში არასწორო. თვალში გავარტყით. Ну იქ. ოფთალმოლოგს გაესინჩება, მე არ არის პრობლემა რა. ყველაზე ხარ. ოპა, მოდი, აბა ეს ავიღოთ რა, არის ახალი რა. ნუ ნუ ხოთ იქნება ეს უკეთესი სნაიპერული. ე, ე, ე.
მოიცა, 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 საიდან ის როდა? საიდან ამას უყურეთ? ამ არას წორს უყურეთ, ბიჭო. დაროვოთ. არ ვიცი, ისა თავში ხვდება ტიპებს არ ყვდებიან. გაძლიერებულ კვებაზე ხარ თქვენი? ოპა, ახ შეხედე. ან თავში ვერ ვარტყავ, ბიჭებო, ან რაღაცაშია საქმე. ყვაზე. აბა ამას, ნუ ამას ეგრევე გავარტყავ. კარგია, კარგია, მოდ დავიხილოთ ახლა. არა, ჰილი კარგად გვაქვს ჯერჯერობით. უბრალოდ ამ თამაში ცოტა ის არ მომწონს, რომ აი სტელსის სისტემა ცოტა ისია რა. ანუ სუფთა სტელსი რო გახვიდეთ, მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაგჭირდებათ აი რაღაც ძალიან. უუ! ანატომიის გაკვეთილები. მეგობრებო, დღეს ჩვენ გაკვეთილად გვაქვს გულფილტვ სისტემის, გულფილტვ სისტემის ეს ახალია. რო ბიჭო? უჯარიმოთ ძმა, უჯარიმოთ. так. ანუ სტელსით რო გავიდეთ, რას ვამბობდი რა, დაგჭირდება ძალიან დიდი დრო. წარმოიდგინეთ ეხლა. სტელსს არ ვთამაშობ და მაინც რამდენი დრო მიაქვს ერთი მისიის გასვლას და წარმოიდგინეთ სტელსით რო ვითამაშოთ. რაღაც საერთოდ არ ამქვეყნიური იქნება. ოპა, ოპა, ძალიან кай დაგვადეს ეხლა, მიცემი. და ცოტა ეს არ მომწონს ამ თამაში რა. თორემ მაკუჩი მარტო პისტოლეტს აქვს, მეგობრებო. ოჰო, სტომატოლოგის გაკვეთილი წავიდა, უცებ. ქვედა ყბას გავდივარ დღეს, მეგობრებო. აუჩე, ამ თამაში მე ლექციის ჩატარება შეიძლება, ანატომია, სტომატოლოგია, ოფთალმოლოგი, კაჟი, ყველაფერი. ყველაფერი აქ არის, აჰა, ეხლა აქ რა ხდება? ენდოკრინოლოგიაც ხوار იქნება. აა, არა, ეს აჰა. იმენა. ოპა, ოპა, ოპა. ვინა? გაცხო. სიტყვა მოიტანა უბრალოდ რა. რამე კი არ არის. ოპა, ოპა, ძალიან კარგი იყო ეს მომეწონა. აბა. აბა ერთიც კარგია. ნუ ორი ტყვია უნდა გავშ თავში, ორი ტყვია უნდა, კიდია ტიპს, ორი ტყვია მინდაო თქვა რა. ნუ კაი ბაზარი არა. ნუ ტყვიები 82 გვაქვს. ავტომატში. ეგარი, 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 ეგარი. ამას უყურე, ამას უყურე, ბიჭო. როგორ მელოდებოდა ეს ჩეთერი ეს. так, ტყვიები, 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 ტყვიები. და აქ რა ხდება? აჰა, ნენელა უახლოვდებით, მეგობრებო. ისეთი პონტია რა. აჰა, შევედით, შევედით, შევედით. დაროვოთ. ბიჭო, შენი ოუ, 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 ეს გამივარდა, ბიჭოს რა იყო? გაცოთ. ხო, აი, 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 უკვე შემოვედი ჩვენი მისიის, ასე თქვა, ტერიტორიაზე, ამ ობიექტზე. რო გაყვინე, შედედა მიცნო ტიპ მაჩი. ნაცნობია უეჭვენ. მოდი ახ ბიჭო, მოდი გნახოტო. ესე უნდა დავიწყება მაგის. აჰა, სიო. ოპა, ოპა, მოდი აბა ახლა ესეც გავტესტოთ, მეგობრებო, ესეც გავტესტოთ, აქ რა ხდება? მოკლედ ეს კაცი ყველაფერს აფეთქებს, თო ვინ ავატყოფი გიჟია ეს, ვინ არის? დავაი. აჰა. ეს ერთი, ეს ერთი მეგობრებო, ძალიან კარგი, ძალიან კარგი, გავეშვოთ ახლა ჩვენს მეორე, ასე ვთქვათ, დავალებაზე, დავალების შესასრულებლად. ფრთხილა, ცოტა ფრთხილი. უნდა იყოს გავტესტოთ ეს სნაიპერული ერთი და უბაბა ტიპებს. ოპა, ეს რა? ეს რა შუქი იყო, თო? ეს რა შუქი? ბენზინი კლავს მე. ზარია. შეხედე ბიჭო,
ეს რა სნაიპერულებია? რა საზიზღრობაა ეს? რა არის? შეხედე ტიპებს, ვესვრი. არ კვდებიან. აჰა, ამას ყველა. აჰა, გაზარი არა. მაგარია რაღი ძალიან. 9 ტყვია უნდა ესრულო ყურში რომ მოკვდეს. შეხედე, იმენა თავში ვესვრი ტიპს, აი. აჰა, ო, ნუ საო, ეს გავატყდით ახლა. კარგია, კარგია, კარგია მეგობრებო. ცოტა რაღაც უცნაური სისტემა აქვთ ამათ, გაიგე თქვენ რა ხდება. მე აუ თქვი. რაღაცა. ტყვია, ტყვია აღარ გვაქვს, ტყვი. ჰილი, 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 დაიჰილე. შეთ. აუ, აუ, ჰილი არ გვაქვს. დავაი, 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 დავაი. წააბანდაჟე ეგრევე, შვენიერია. აჰა, ის სნაიპერი გაგიჩნდა, ის სნაიპერი გაგიჩნდა, ჩეთერობს უკვე ის. შენი უჩაფხუტო დედავატი. მინუს 1. ის სნაიპერი უნდა მოხსნათ ახლა, ის სნაიპერი უნდა მოხსნათ უეჭველი. უეჭველი ძმებს ვენაცვალეთ. ორი ცუდათ არის ჩვენი საქმე რა. ხოაზე ხართ. ამას უყურე. ამას უყურე. ამ უზრდელს უყურე, ბიჭო, საი დავატიეშ. და მე მგონი უჰუჰუჰუ თან საიდან, ბიჭო. აბასად. ოპა, აუ, შლატერია კამას, მენისკი. ატრაკე. ნელა, ნელა მეგობრებო. მოდი აქვევიჩ ტყუები რამე დუჟენიები. ოპ, კარგია, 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 იქ რა ბუნკერია, ბიჭო, იქით რა რა დუჟენია, იქით რა. ვიღოთ. ტყვია გვაქვს ძალიან ცოტა. გაფრთხილების ბაზარი და გავაცოთ ტყვიების თორე. რა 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 ცუდათი. რანაირად ისრიო გრანატებს ბიჭო. ოპა, აუ მეთქი ავწიე ორი კაცი ასე ხარ გამისწობა. მოია. შესანიშნავ მშვენიერი ყოვაზე ხარ, ისეთი პონტია რა. так, მოდი ახლა ის ავიღოთ. აა აი ესე ჯობია. ავტომატი შევცვალეთ. აჰა, მაგ რა ხდება? ხა რა უნდა გავაკეთოთ? მოიცა, ბიშიჭის ზონა. აა, უნდა დავათვალიეროთ ეს ტერიტორია. კომერე რა. აა, აი რა. სიო, ესეც გავედით. მშვენიერი, მშვენიერი. პროჟექტორი, ან პროჟექტორები არ. ეჭიჭი გრუზი. მე ხოდა ვიპოვოთ ტვირთი, ტვირთი უნდა ვიპოვოთ. აზარი არა, წავიდე. ოპა, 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 кай ხალხი, кай ხალხი. ზონიშნა. ვენიერი, ვენიერი. გორგო წყნარად რამე. მოდი დაუშვათ кай იმ სიმებს, ოქია. პროჟექტორებს და ძალიან ცუდად ანათებენ და. სადაა პროჟექტორი? არა ადამიანი პროჟექტორი. ну кай. პროჟექტორი დავიკიდოთ, ესე იგი, მოიცა, მოიცა. წკაპ, ესე ჩავალ, წკაპან ესე ამოვა. აჰა, ბაზარი არა, წამო ისე მაშინ რაღა იქით რატო გამივდივართ? ძმებს ვენას ვერ გავიგეთო, იქ რატო მივდივართ? ესე წავიდეთ. დაი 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 და. просто ერთი ეგარი აქვს, მე ამოგდებული არ დაგხვდეს, თორე ზუბდათ იქნება ჩვენი საქმე. მოდი ესეც დენსვავს ბევრს რა, ხოვაზე ხართ და ცოტა აი ესე. ოპა, ტყუები, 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 ტყუები. აჰა. წინ არასწორი საზოგადოებაა, მეგობრებო. ნელა უახლოვდებით. ოპა, ოპა, არ დამინახოთ. არ დამინახო. შენი შეხედე, 3 ტყუია, 3 ტყუია, ბაზარი არა და მესამე უნდა აცილო, აბა რა უნდა ქნა. აძმებო, ჭამეთ. ოპა. აუ, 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 აუ.
ის ფეხი ის ნახე რა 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 მოძრაობა გააკეთა იმ. ოი ოი ბიჭო. ფატალიტი ჩაუტარებს. ზარია. დაჭრილი ხარ ძმა, ტკივა ძალიან. აა მოკვდი. ზარია. არა უშვს. ნიჩიო. ოპა. დოიჩ, დოიჩ, ბაზარი არა. ო დავიკიდოთ ეგ ტიპები, წავიდეთ რა. Мила, мила, мила. Lots of lights on it. Бит. Бит. Сой, сой, там, бичо. Опа, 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 каргия, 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 вицилет, вицилет. ბიჭო, ვაიმე, ვაიმე, რა შარში ვარ, ძმებს შემოვევლე, მე რა შარში ვარ. ბიჭო, არ იცით თქვენ პოსტა. მოუშვენს რაღაცა. დაუსვენე, დაუსვენე გიშველი. ეგრევე, ეგრევე, აბარა, აბარა, ცხვირში. ცხვირიდან თვალში. შესანიშნავი, თუ თვალში იყო, არა, თვალში იყო. ცხვირი არისო, ცხვირი არისო, მეგობრებო. მოდი ამასაც ამასაც წენო, იქნებ ვიმე არის ქვევით, ხოლაზე ხარ და დაეცესტო. არა, არავინ არ არის, ნახეაზე. არა, ოპა, ორი კაცი გავიყოლეთ. შესანიშნავი. ულამაზესი. ოღონდ ვიღაცა არის. აბა ამას წენოთ. არა, აბარან არა. დააკ. აა, აი სად არის არა ადამიანი. ოპა. არა ბიჭო, რთულია ხოლაზე ხარ. ისეთი პონტია რა. აჰა, ჰილი რა თქმა უნდა ძალიან ცუდად გვაქვს მეგობრებო. ჰილი გვაქვს. კი, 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 ეგ არის, ეგ არის ძმა. მოდია. სულაცას. აა, ერთი ვარიანტია, ამა დედაც ვატირა და გავიქცეთ. დავაი. დავაი, მოტყდა, მოტყდა. უჰ. ეგ არის. ხაიქით, ეხლა იქით მეგობრებო. თამბიჭო, ყველაზე ცუდი ის არის, მონიშნულები რო არიან და რო არ ჩანანტო. ყველაზე ხართ. აჰა. როგორცა ფიჟენიებში ვარ თან უკვე. ხა ჩო. ოი. ჰილი ცოტა გვაქვს. ჰილი ცოტა გვაქვს და ძალიან ბევრი არიან, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. აუ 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 მე გადავებიან ესენი. მოკვდით იასნა. იასნა მოკვდით, არა არ მოკვდით. დავატირე თქვენ. Так, хили бандажи, давай итена бандажи. Кайгаци ხარ შენ? მეტი არაფერი არ გვაქვს ისეთი? Ара. მეტი არაფერი არ გვაქვს. ძალიან ცუდი. რამდენი ხარ თქვენ? Оп, оп, უკრიდანაც ბაზარი არა. რა გავაკეთეთ? ხარ რა ვქნათ, ბიჭო? შეხედე, ყველგან ხართ, რატო ხართ ამდენი თქვენი? მაგრამ მეორე დავალებაც პრინციპში აქვე არის, რა ეგრევე გადავაჭრით, მაგრამ ჯერ ერთი დავალება უნდა შესრულდეს, ხო? მაგრამ უნდა ვქნათ მოიცე ეწუთი, ბიჭო. აი ჯიჯი, ხა, ნუ ტურთი უნდა ვიპოვოთ, ბაზარია. ტურთის ბაზარი უნდა ვიპოვოთ. ჰილი კატასტროფულად ცოტა გვაქვს. რა თქმა უნდა, მოკვდით, მოკვდით. არა ბიჭო, რა აი. რაღაც ისეთი თამაში. დიშლა მიოტული რა. ყველაზე ხარ. არც რაღაც ცოტა სტელსის ბაზარი ჩავ 14-კი და ვერ ვთავთ. ოდო, ოდო, ოდო. ოდო. ოდ კვერცხში. ოდ კიდე ერთი. კარგია. ეგ ნახე, ამას უყურე, საიდან გვაუ, მე გადავიდია. საიდან გესროდა, ბიჭო, ეს უზრდელია. აა, შენი დედა.
ბიჭო, რატო გინდა სამი ტყვია რომ მოკვდეტო? ხან ახ ეს იქ დამატკიყო ეს. ეს ამას უყური. ძუმოსში არა. ჩეთერია ის. რო გავიხედე მერე გამოვიდა. Ну, моглет, мეგობრებო, моглет კიდე ერთი ცაბოთ. დროს, ოკაია, ოკაია, ეკაია, მომეწონა, წავაბანდაჟოთ უცებ და აი გადაიჭიმე. აი არის. ბიჭო, ვიღაცამ ძალიან სუყური, ბიჭო, უზრდელი და ოუ, კარგი, რატომ ესვით ყველა მხრიდან, რა და რა დაგიშავეთ ისეთი ნათქომია ცოტა რა არ დაგიშავეთ. ამოუწყვეტე სასტავი, მარა. ცოტა გამოვთ. არა, საერთოდ თო მოყვარ ტიპები, ისი აზრი არა, მეგობრებო, ესე გარაშოას სულელურად არანაირი აზრი არა აქვს, მეგობრებო, ნუ კარგი დასაწყისი იყო ეს მომეწონა, ეს ერთ ტიპი აქედან გამოვა, ხა არასწორი, ვიცი უეჭველი. პოზიციონ, ბაზარი არა, მართალი ხარ, მართალს ბაზრობს პრინციპში. ჩიქე. ახსო. ხა ეს უეჭველი აქედან ნახ შეხედე ბიჭო, აი მას რომ ვესრუ ის მერე გამოდის მაქამდე არ აა სუყურე ბიჭო დავტირეში ძმას გაუზუმე. ოპა, ნელა, კარგია. ნოემო, ბაზარი არა, მუხლში კოჩი. აუ, რაო, გაუმაზე. გაუმაზე, ბიჭო. გაუმაზე. და კარგი. ოპა, ნახსადა. ოპა. ფრთხილად, მოიცა, წავაბანდაჟეთ. პრეფაერით შეუვარდეთ ამას რასწორს, ბიჭო. აჰა. და არ ვიჩქაროთ ახლა, მეგობრებო, არ ვიჩქაროთ. მეთი ტყვია გვაქვს. ერთი ტყვია უნდა გქონდეს, მარა უნდა გქონდეს, მაგის დედავად. ერთი ტყვია უნდა გქონდეს. მოდი. მოდი, აქ ხან ახერ რამდენი ხალხი. ო, ო, ო. ოპ. ეს ნახე, სპეცნაზელია. ოპა, ნახე, რა სერიოზული ტიპები გაიჩნენ აქ, ბიჭო. ოტა. ზარიერა. შეხედე, ტიპი, ბრონირ ტანკები ხართ თქვენი ნენა. კარგია, მინუსი. შესანიშნავი იყო, თავში ვტენეთ. აზარი არა, მართალს ბაზრობენ პრინციპში. ნახე, შეხედე რა, ეხლა ამან თუ მომკლა მე. ეხლა პოსტა ნახეთ რა. გეუნები ტანკები არიან, ტიპები არ კვდებია. ვანტაპები. ოპ. ზარია რა, კარგი იყო. ოპ, ჰედშოტი. კიდე ერთი ჰედშოტი. შესანიშნავ. აჰა, ეს მისიაც გავედით, აქვე ყოფილა ეს რაღაც, ეს ჩემალობა. და აქ. შვენიერი. ტყვიები აკრიბოდ. აი შეიძლება სწოროში. კარგია. აა, ესე იგი, მეგობრებო, რა ხდება? სამი მისია შევასრულეთ, გონი და დაგვრჩა ორი. წავიდა следующий склад. აჰა. საწყობი უნდა გავჩხრიკოთ, დავათვალიეროთ. და კამასები აქვს, აჰა, ტყვიები ქონია. მეგობრები ხარ, კარგი ხარ, მოდი ამასაც. ორი კაცი აქვე დგას, არასწორები. ავტომატზე ტყვიები არ მაქვს საერთოდ, ასე რომ მეგობრებო არ გავრაშოთ. აზრი არა გარაშოს.
და გრანატები არ გვაქვს. ხელყუმბარები რა თქმა უნდა არ გვაქვს, მაგრამ აქვე გვაქვს ჰილი. დავიხილოთ. კარგია. ხელყუმბარები მართლა არ მოგიჭო, არ ერთიც არ მაქვს. თქვენი ნენა, მოდით აბიჭო. გეხვეწები, აიცი. აიცი. შენი. რა გადახდა თით? ოი. კარგია, კარგია. სათავთუდა მოკლათ აქ აზრი არა გარაშვას რა. ყველა პონჩი მოკვდებით მეგობრებო, იმიტომ რომ ტყუები არ გეყოფათ ელემენტარულად ჯერ. ტყუები გაქვთ ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა. მოაზახართ. ასე რომ მოსტელზე ხო ლაპარაკი ზედმეტია კიდევ ერთხელ მეორე ამ თამაში. ნუ ესეთი სტილი ამართლებს თამაშის რა. სტრატეგია. შეიძლება ისე დავახოთ. ფრთხილად, ფრთხილად. მაშინ იმზათ არიან, თქვი მელოდებიან, იასნა. ოპა, მინუსი. პლუსი. კიდე ერთი მინუსი. ნახე, არა, ის იმენა ბოსი, ის არ კვდება. იმას 80 უნდა ესროლო, რომ მოკვდეს. მეუთხე ხვდება თავში ტიპს. აი ეს კარგი იყო, ეს ეგრევე მოკვდა. ოპ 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 ოპ. წავჭრიკოთ. ნუ ესე ჩადო, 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 არ ვიჩქაროთ, კიდევ ერთხელ მეორებ. აი, ცაკ რა უნდა ქნათ ხო? ზოგები. ნუ, კარგ ადგილას მოგინდა, ბაზარი არა, ლუთაულო. მინუსი. კაუჩ ჰილი, ჰილი, ჰილი. ოპ, აკეთო ძმა. კარგია. აუ, კიდევაც მოდიან, ნახე, ორი ტიპი მოდის უკან. კომანდები. ნუ ტყუები ასე თუ ისე ნორმალურად მაქვს. ჯერჯერობით. ოი, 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 ოი. შე შენი სპრეი და შენი რანაირად უ ხილათ ბიჭო ხილათ ნუ ჩქარო ნუ ჩქარო ჩო ჩო გამწარებული ის ის ეს იასნა გამარტყა იასნა გამარტყა დავაი გარეთ გარეთ ის შეხედე ის შეხედე, სად არის შემა? აუ, გარეთ ორი სნაიპერი ასლაპარაკოთ. ხადავებით, ბიჭო. და და ხო თაგი ბაბა მომიჩი. ეს ერთი. უჰ. ეს ერთი. ეს მეორე უცებ ეგრევე. სხოდუ, სხოდუ, სხოდუ და сразу. ე, ხო ნახე, პატარა ოთახი რა, მე დოკი რა, მე დოკი კი არა და სტოპი თუ რაც არის, სტოპი. სტოპი. სტოპი, ომარ, ხო შეიძლება. აა. მოდი რა. სხვა სნაიპერს ავიღებ, რაც მე შემოვეულე მე თორეს. სიო, ესეც. ოჰო, რამდენი ტყვია წამალი და ვიჟენი. ოა, თქვენ გენას. ოპა, ოპა, ოპა. იდე რა გაქვთ? მეტი რა ფერ გაქვთ? Так, шენიერი და ბოლო მისია დაგჩა, მეგობრო, найдите начальника порта. Ау, амас дедас. Вот. Უნდა ვიპოვოთ პორტის მაყურებელი, რა მთავარი, რა ვინც არის, რა. მესნი ტიპია. Просто ახლა კიდე უნდა გავიდეთ ჯერ პირველ რიგში. თორე ისე ვერ ვიპოვოთ, ვერავის, მაინცადე. Ара, ბიჭო, ара, იქით უნდა გავიდეთ, რა.
Ikit, ikit. Opa, აქ ახლოს, ახლოს, ახლოს დიჟენიას და როვა ბრაცი. მინუსი. მეგარი კეფაში. მეგარი, მაგრამ ეს პორტის მთავარი ტიპი ვინც არის და მოუკლა თუ უბრალოდ და დავკითხო თუ რა ის არ არის, ანუ ნაჩვენები და ნათქვა მე მისიაში. Ну, короче, моукла да турамея мере. Ну что? Где здесь? Что не? Сорит мне дырок, мгони. Мгони, мгони! Вот. Трилот. Убить. Ага, вот там уклад. Ну ясно, я расагуирия. This must be the harbor master's office. Зарияра. Мартали хардзма. Пуста каравиняра. Пуста каравиняра. Опа! Типс нахе раудес, бича. Цоц, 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 змесе. Зауиот. Рау, убить. Сада, есть чему. Да, убить. Ну, а где сада, есть чему? Ну, массу. А если не... Эхо, я. Опа, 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 ара, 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 бичо, ара, раме ярмикару. Раме ярмикару. Ну, а сдава, где ты хла? Ну, это икнем еще мало. На учить могу от того. Икнем да гагуй варды, спичок. Хуа! Горги его, на мецона. Бреп все это. Сейчас они что? Ай-ай-ай-ай-ай-ай-ай-ай! Та-та-та-та! Карги, ой, абсолютно. Ой! Ой! Чехайте. Хуэлла персга. Хуэлла с гаму, Хитлер ему, ой, хла. Мале. Базариара, именно к Элши Егревич. А сейчас мука липси, о. Верми, хоть я много говорит. Ну, я хайс, дакча, ისენი აქვია. პროჟექტორები უნდა გავანადგუროთ, ბაზარი არა, მაგრამ. ამას არ დაგვაკი ამ ჩემისას. ოპა, ზდაროვა ძმა, მეც მიყვარხარ, ნახე გრანატა მესროლა ეგრევე, ბიჭო, არს დაფიქრდა ეგრევე მესროლაში. ეგრევე. Топ. Ранай рад, шенин. Каргия, сейчас она начинает. Найла, найла. Аббас отхутеба, аббас. Кай, модит, аба ესეც შევასრულოთ машинის დამატებითი დავალებები, რაც არის. ეს ხუთი წერტილი. Том нахოთ იქნებ ამით მორჩება რა. Потому что ის ტიპი უნდა მოგვეკლა ვიღაც პორტის თავარი ტიპი ვინც არის, მაგრამ არ იყო თავის კაბინეტში, ასე ვთქვათ. Да, მოიცა. მოიცა. არი ვიმე ქვევით. აუ, არავინ არ არის ასე, მე გადავებით. Опа. Снайперский, снайперский. Ой, снайперский. Оп.
კარგია. Ну, მეორე თი მაინც მომყავით, შესანიშნავი მშვენიერი მუხლებში გადავტეხეთ კვერცხები. ოუ. არარა. არარა, მეგობრებო, რა, არარა. სიმართლე გითხრათ, ძალიან შლამიოტი დვიჟენიები აქვს. ხოდა ცოტა არ მოწონს. ცოტა არ მოწონს, მეგობრებო. სამი წერტილი დაგვრჩა. 1S, 1S და 1I აქვს. ზარი არა. არ მოწონს, არ მოწონს ეს დვიჟენიები არა. სტელსი მირჩევნი, მაგრამ ნუ არა და არა რა. ვიცი რომ არ გამოგვივა სტელსი, შეხედე იმას უყურე, იმ არასტორს. ეს იყო დამცირებულ იმენა დავამცირეთ, ნაი. ნახე, ამის ნინძადე და ეები უკეთია და. ხომ შვიდობა, იმენა როლშია შეჭრილი ტიპი. ჩარჩენილია ეს გამო. აუ, აკაც უსტუნე. ნელა, ნელა. დამატკა, ნახე, ბიჭო, დამატკა და. რატო ბიჭო, რატო, პროსტა რატო. რა გახდა ეს ამ პატარა მისიის შესრულება? თო შედი აფეთქე გამოდი რა, რა იყო, რა, რა იყო, რა. ეს კარგია, ეს კარგია, ეს კარგია. ჰილი არა გვაქვს? არა მიღია. კი, ბანდაჟ მეისტერი გვაქვს და ესეც გვაქვს. ოი, წავიხილოთ ახლა ცე მეგობრებო. ჟენის გადავიჭიმოთ. შვენიერი, ბოლო უნდა შეგვიწვა ჰილი. ბენი ჰილი. ოტ! ოტ, ოტ, ოტ. ვონტაპების მამა ვარ, ბიჭო. ოპ, კიდევ ერთხელ დავამცირეთ. აზარი არა. აქედან ვერ შემოვულით, გასაგებია, კარგია, კეთილი პატიოსანი. მეტ რა ხდება? დუჟენია ხდება აქეთ. ძალიან მაგარი დუჟენია ხდება და ამას უყურე. სადზის. ძმებს გაუფლე შეტო. მინუს 1. არა? არ არის მინუს. მინუს 1 არ არის, აი ხლა არის. ოპა, თხილად უკნიდან ვიღაცა. მოდიქენ დავადგეთ ახლა. მოდი აქედან დავადგეთ ახლა. მინუსი. ბიჭო, რატო არ ყდება? ორი კასრი აფეთქდა ამის გვერდზე, ამ ჩემალის. რანაირად არ მოკვდაო? შეხედე რამდენი არია. პროსტა უყურეთ, უყურებ, მეგობრებო, რამდენი არია. რა დღეში ვარ პროსტა. ხო ხდებით რა, რა ინჟინიებში. აჰა, ერთი არასწორი იქით იყო. მეორე არასწორი აქეთ არის. როცა თავში ატო არ მოხდა. ოპა, ნენელა მოდიან, თვითონ მოდიან თო და დაველოდოთ. ოპა, ეს ნახე, ეს ნახე, ეს ნახე. საიდან მოდგებოდა არასწორობად. რამდენი ხანი გაიწელა ეს ერთი მისია, პოსა დააკვირდით რა. ოსა და ერთი მისია, სულ რაღაც ერთი მისია, მეგობრებო, და ამდენი ხანი გაიწელა. ნო. მელა. აბა თუ მოკვდება. თავში მოხდა რა თუ მოკვდება მეტი. არა, არ მოკვდება რა ასე. ოო! კანაც მოდგები განდიჯო. შეხედიჩი. გეხვეწებით, გეხვეწებით თქვენი ყოთ. ეს საერთოდ გაიჩიტა ეს. მინუსი. მინუს პლუსი, მოიცა ნელა, ნელა, ხო კარგი შენინე.
ეგრე რა. შვენიერია მეგობრებო. მიუახლოვდით აი მისიას. გავუმაგრებთ ახლა იარახს. რა არის ეს? აჰა, რა. მე მგონი ამით მორჩება რა. წესით ხა იმით უნდა მორჩენილიყო ეს ბოლო მისია რო მიკროშევედით ოთახში იმ ტიპის, მაგრამ საინტერესოა თუ არ მოჩა. წეს აჰა. Although the noise is liable to bring me some unwanted attention. Trenieri. Okay, Narcube. Oh, pokeri da rame, bazari ara. Так, если ки моти же рак мивидет. Ორი მისია მეგობრებო, სულ რაღაც ორი მისია დაგჭა. Nothing else to find. Мейор. წავედით აბა. აქ რა უნდა ქნან ბიჭო? ვიცი ეს როა პროჟექტორი. პროჟექტორი უნდა გავანაპოროთ კიდე კლავ. კლავ. აქედან არ ჩანს, აქედან რომ დავუშვათ. არა. დენტოს ეს პროჟექტორი ვისაც უშლის, მაგისდენა. შეხედე, შეხედე, 3 მეტრიდან ჩამოხვდა ტიპი მოკვდა ბიჭო. ეს ჯარისკაცია ეხლა ეს დედა. ა, რამდენი ხიდი გვაქნა? Bitch, oh man, shit. They aren't taking any chances. Azariara. Thank you, Lagawan, at Urot. Uechweli bazari, zma, aba rasvisa. Thank you, ekhla, chwen tvis iseti pontia. Ats es maunishnat, bicho. Tanks dautqdit, davai. Uuuu! Давай! Танки сарасори, там ჩვენსკენ მოდის, ბიჭო. Ара, დავთხოვოთ, სიო. Сიო, გადავჭით, გადავჭით, გადავჭით. Так ეს პროჟექტორი რა ვერ ვიპოვეთ, ბიჭო, რა ვერ ვიპოვეთ, სად არის ესეთ ადგილას ეს ჩემი? ოპ, ძმებს შემოვიურე. ნახე, აქ რა დღეში არიან. რას ვეძებთ, ბრაცი? მინუსი. Минуси, а минуси вера. Ай, ехла ки. Ай, сет суо, ай, сет ламази кили, охота шорис, ми да огнишна. Акидан чанс, базари ара, акидан мухснит амас ехла. Шехеде, шехеде, просто, просто укурит, ра. Эсет сесе, мегобрево. Танки, танки, ара, танкс, рогур га. Ну, здесь было миссия, имедия. Артла было и к небо. Да, могут, гавешу, там миссии. Не, не, ла, мегобре, был охлоп дебит. Идея, что чуем с было миссия. Да, наход, наход. Творис, если нам дула, то было миссия. Рагац, мегу, не габа, как ты что там ашва. Потом, товари миссия, иси, о, было, ра, из типи ровно могу, кла. Я ведь... Ну, как наход, ага. Ага, аккаварт. Ага, таушвит. А мы сейчас кинага могут и бичом, я готовы. Эхла? Исрар. Катерио. А, катер что да, вот, базарьера. А, ну, моклет, морчит, мы говорили. Мартла игра копила, было миссия ИОС. Сейчас санишна вот. Опа, опа, нахе, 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 ра, мэ, бида движение, бид гаичи, тип. Моди, моди, сацау, видя, бича. Вот рак, бича. Мисес рани. Поддайте сигнал бомбардировщикам, о. Ау, хор. Кидерти мис... Ра, бича, ра, ра. Эрт локация ши, ам дэни миссия, рахам оба, бича, рам гагам царат, ёба. Опа. Опа, танк, цоцхали хар зма, ваиме, ваиме, моди гвердия уваро, ту че мидзма хар, ту че мидзма хар. Ну,
Ну, это пора мисс миссия чего сука, маги здесь до соты. Моди, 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 моди. Вот. О, бог нахер, рам ты не яри. Миг зави туда уйдет. Моди, моди. Оп, оп, вен хедаут, вен хедаут. Пичебо, вен хедаут. Вера, вера, есть мияр вар. Кечуя не бат. Опа, не лади. Чай кузе, каргия. Ну, это что так выглядит? Замой их, пичо, замой их, хочешь все. Да, уйсено, ты хотя укурот сценас. Ну, да, не ара. Да, тави дам, я сука, векна, ара. Вот такой бомба, барем, олафер. А, мере документы, все гора вихет, тебе смагари, вот. Ну, как говорят, надо гулять в телепорте, да утилит, короче, как с бизнеса сейчас ушел. Повозехар. Ну, как говорят, мы говорим, что миссия, раз сашине лебай, купи чехеди, озда те кусмети цути вецоли, а мерт миссия, сто. Арбитра. А понти. Повозехар. Ну, как говорят, мы говорим, короче, тито, ам, чуени, снайпер эмитис, Касвазе, ну ты то миссия их не бомбит, вот залиан дити миссия, я могу приготовить какой-нибудь тон. Хто я бить мне торот. Цена за жевеца де, ведь там аж ауре миссия. Да нахрен там хела гамови, да ты их миссия, ты да отсюда тут раз гамови, да. Ну а за хартесе джобия, да. Там нехла Far Cry от хитс гам, хутиц гамо, без упрозоры, да ну мог лет. Видео бить самого да самого, да ехла. Ну как дити мадлоба, ола скоро так обеспечу, могу приготовить медиа, мог лет зоны бат, заинтересу миссия и он нам дулат. Куда кацевли, могу майнца интересу. И медиа, да ты питаешь, я посеп, да, мог лет, что хотя бить, что-нибудь с хуа видео вообще. Абакаргат.